გეშინდით მეგობრებო, მე ვარ რეზი. დღეს განვიხილავთ ჩემ გაკეთებულ მანქანას. პირველი ყველაზე დიდ რასაც შეამჩნევდით, აქ არის ბორბლები. ეს არის წინა წამსწრელი ბორბლები, ესე მიდის. ქვემოთ პატარა ძრავი აქვს. უკან აქვს ესეთი სკეიტი, ბორბლები არ მქონდა მსგავსი დიდები და ამიტომ დავუმაგრე სკეიტი და აქ აქვს ესეთი ელემენტი, კაბელები, გადამყვანები და ჩამრთველი ღილაკი. კიდევ თუ მოგინდებათ ესეთი ეს გაკეთება, მაშინ ეს ვიდეო აიყვანოთ 15 ლაიქზე და ხვალვე დავდებ ვიდეოს, როგორ შეიძლება ამის გაკეთება დაწვრილებით, რა მასალები ჭირდება და ყველაფერი. ეხლა კი ჩართოთ და გავიგოთ. ესე სწრაფად ტრიალებს, დასტურდა. იმდენად დიდი სიჩქარით მიდის, რომ გადამივარდა და კინაღამ გატყდა, მაგრამ იმედია ვიდეოში ჩანს როგორ სწრაფად დადის ეს მანქანა. ეხლა კი უკვე თეზად გამოვაჩენთ. ესე ჩართავ, ძალიან სწრაფად ტრიალებს, მიდის, ოღონდ მოხვევაში უჭირს და ესე ტრიალებს. ძალიან სწრაფია და ესეთია თუ მოგინდებათ სათევზაო ანკესების, ვობლერების, სატყუარების ან რამე ეგეთე სათევზაო მასალების განხილვა, მაშინ ეს ვიდეო ავიყვანოთ 20 ლაიქზე თუ 15 ლაიქზეა გავაკეთებ ესეც, როგორი უნდა გავაკეთოთ ვიდეოს დავდებ გრძელ ვიდეოს და თუ ავა 20 ლაიქზე გადავიღებ ჩემი ანკესების განხილვას. სათითაოდ, ეხლა დაგემშვიდობებით. აბა ჰე და აბა ჰო.